მოსაც გულში ჩამეს ხავი. სამეცნიერო მომსახურება მაისტრის ლიცენზიაზე საქმე და 53 წუთში ინდრობდი. კიდეს პატერმებია და 1000 კიდებები წელი სივრცეს არის, სადაც მიახსენებს გავხედოთ. ეხლა არის მოტივაცია არენდო. შევედი. სხვა ყველა ფაფორი. ეს ვაძებს სწორი დაკვარი რომ შეუმოვლებაზე თაფობას განაცხადებენ იმ მომენტიდან გადაცა დღეს დისკუსია ისეთ საკითხზე, როგორიც არის პაციენტის ავტონომიის უფლება, ექიმის პროფესიული პასუხისმგებლობის დაზღვევის სტანდარტები, ასევე საერთოდ ცნობიერების ამაღლება სამედიცინო სამართლის მიმართულებით ძალიან აქტუალურია. ფიქრობთ, რომ ჩვენი სამედიცინო სფეროს და სამართლის სფეროს წარმომადგენლების ერთობლივი მუშაობით შევძლებთ ამ სფეროში ეფექტური სტრატეგიის შემუშავებას, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ერთი მხრივ როგორც პაციენტის, ასევე ექიმის უფლებების დაცვა. ძალიან აქტიურად ვარ ჩართული ჯანმრთელობის სამინისტროს ერთ-ერთ დიდ პლატფორმაზე რეგულირების სამსახურის ეკუთვნის პროფესიული საბჭოქვია, სადაც ხშირად იხილება ხოლმე დავები პაციენტსა და ექიმებს შორის და პროფესიული კუთხით თუ რომელი ნაკლოვანება გვაქვს, ჩვენ ამ ნაკლოვანებაზე მიუთითებთ ხოლმე ექიმებს. ურთიერთობის ფორმა ექიმსა და პაციენტს შორის. ისინი ერთმანეთის დაპირისპირებული მხარეებად არ შეიძლება არასოდეს არ მოვიდნენ. ეს უნდა იყოს ერთი მონოლითი, ერთი მთლიანი, რომელსაც ძირითად საფუძვლად უდევს ნდობა პროფესიის მიმართ და ნდობა ადამიანური ურთიერთობების მიმართ. ეს არის ის აქტუალური საკითხი, რაც გულისხმობს პაციენტის და ექიმის, პაციენტის და სამედიცინო პერსონალის ურთიერთობას. ეს გულისხმობს პაციენტის უფლებების დაცვას, ექიმის და სამედიცინო პერსონალის დაცვას და ძალიან ბევრ ეთიკურ საკითხებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, ძალიან აქტუალურია და თქვენ წარმოიდგინეთ, სამედიცინო საჩივრების უმეტესობა განპირობებულია სწორედ კომუნიკაციის დეფიციტის გამო და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისწავლებოდეს სამედიცინო უნივერსიტეტში ძალიან აქტიურად.